შემოტანილია მომავლის აკადემიის დამკვირვებლის ანა ვლასოვას მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, ახალციხის 37 ოლქის 35 უბანზე საომო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე უბნის ტერიტორიაზე ეწეოდა აგიტაციას. Იგი ამომრჩეველს მოუწოდებდა 41 ნომრის გაფერადებას. ზემოაღნიშნული დავრდომა საომო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძველია. Შესაბამისად, ვითხოვთ პრობლემის აღმოფხვრასა და საარჩევნო კოდექსის 22 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომების შეფარდებას. უბანზე ასახავს, რომ ეს იყო ჩადენილი 14 საათსა და 44 წუთზეო. Საჭირო შეაქვს 15 საათზე და 42 წუთზე, რადგან არის შესაბამისი ცნობა წარმოდგენილი. Da, acolo gătuit romes, sacivar, eu și mă uit, vezi, dar nu alu, vași, mete, tomi, pavi, ubanze, avrici, nu, sacivar, ze, reagireba, rongi, frat, mi-u hedava dimisa, ro, sacivar, gvian, poșeta, mi li reagireba, ubanze, mohte, mi li da, ari, mina, ceri, rom, eset, pact, adgili, arconia. Es sacivar, este fit, cum să are? Uilia, tu, Martalia, comisia este europisa, mă dau, Martalia. Საჩივარი დაწერილია უბანზე. მარანა იოსელიანის აგიტაცია არ გაუწევია ამომრჩევლისთვის პირიქით გვეხმარებოდა რეგისტრატორებს ამომრჩეველთა ბიულეტენის შევსების წესის ახსნაში. Მაგრამ ხო ვიცით, რომ ამას არა კომპეტენტური მაგსაკითხში, არ უნდა მიეთითოთ თავის თავს. Და თვითონ დამკვირვებელი ამბობს ფაქტს შევესწარიო. Ar fi mai practic, nu e tocmai pe care votul comisiei este obișnuit, sau agnici nu fac ce mi-e votul comisiei. Ar fi mai practic, nu e tocmai pe care votul comisiei este obișnuit, sau agnici nu fac ce mi-e votul comisiei. Ar fi mai practic, nu e tocmai pe care votul comisiei este obișnuit, sau agnici nu fac ce mi-e votul comisiei. Ar fi mai practic, nu e tocmai pe care votul comisiei este obișnuit, sau agnici nu fac ce mi-e votul comisiei. Ar Disciplinul გადაცდომაზე საკითხი. Ვინ არის მომხრე აღნიშნული უბნის თავმჯდომარეს დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომად განესაზღვრო შენიშვნა. Მომხრე. Თვითონაც არ უჭერენ ახარს. Ნახეთ მუხლით და პუნქტით. შესაბამისად, ვინაიდან დამატებითი საკითხი არ ყოფს თომა დასრულებულია. Თომა დავასრულე, ჩვენი მოთხოვნა იყო შემდეგი, რომ მომხდარ იყო საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის პასუხისმგებლობის დაყენება, რომელიც კენჭისყრის დროს ატარებდა აგიტაციას, რომელიც არ იქნა დაკმაყოფილებული. ამავდროულად ის ადამიანიც, რომელიც არის საჩივრის ავტორი, წარმოდგენილი იყო კენჭისყრის დროს, მასაც ჰქონდა თავისი პოზიცია, რომელსაც არ მიეცა იმის თქმის საშუალება. ამასთან ერთად საჩივარში მოყვანილი იყო ასევე მოწმე, რომელიც ადასტურებდა აღნიშნულ ფაქტს, და ჩვენი მოთხოვნა იყო საარჩევნო კოდექსის 22 მუხლის მეორე ნაწილის მიხედვით, რომ ამ უბანზე კომისიის თავმჯდომარის მიმართ დაყენებული იყო დისციპლინური პასუხისმგებლობა, რომელიც, რა თქმა უნდა, არ იქნა დაკმაყოფილებული. Ამასთან ერთად დავამატებდი იმ გარემოებას, რომ უშუალოდ ის ადამიანი, რომელიც გახლავთ საჩივრის ავტორი, მან ასევე ადგილზეც დააფიქსირა თავისი პოზიცია და აღნიშნა ის, რომ იმ კომისიის წევრებმა, რომლებმაც არ დაუჭირეს მხარი აღნიშნულ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მიმართ დამდგარიყო დისციპლინური პასუხისმგებლობა, ჩვენმა დამკვირვებელმა აღნიშნა ის ფაქტი, რომ ის ადამიანები საერთოდ არ უნახავს დღის განმავლობაში უბანზე, მაშინ როდესაც ჩვენი დამკვირვებლები მთელი დღის განმავლობაში უწყვეტ
შემთხვევა დაკვირდებოდნენ პროცესს და ესეც რა თქმა უნდა ქმნის გარკვეულ ეჭვის ფაქტორს და რა თქმა უნდა აღნიშნული გადაწყვეტილებას არ დავეთანხმებით და ვიტყვით რომ ეს არის არასამართლიანი გადაწყვეტილება რომელიც მიიღო სალქო საარჩევნო კომისიამ. Განვიხილეთ 6 საჩივარი, ფაქტიურად ერთი და იგივე მოთხოვნა იყო დაყენებული რამოდენიმე საჩივარში, შესაბამისად გაერთიანდა აღნიშნული საჩივრების მოთხოვნები, ერთი უბნის თავმჯდომარეს დაეკისრა დისციპლინური პასუხისმგებლობა და ერთი უბნის მდივანს. Მოთხოვნაში დაყენებული ჰქონდათ 22 მუხლით გათვალისწინებული დისციპლინური პასუხისმგებლობა. Disciplinul pasului este global. Iki dan irceus comisia, șesabamisi, dar revis adecvatura. Tumca comisii arcertma ceurma, armiu da ucirăm hari, disciplinul pasului este global, bista kisrevas. Arcertma vimeure. Mașin da e enebiat, kalbat onotina, tawidan veda e enebiat, harvit hotamas, tawit hotimas. Vinaidan, საერთო დარიკვეთებოდა, თავმჯდომარის ბრალეულობა, მე არ მქონდა უფლება, არ დამეყენებია საჩივარში დაყენებული მოთხოვნა. Საჩივარში დაყენებული მოთხოვნა დავაყენე კომისიის წინაშე დღის წესრიგით გათვალისწინებული რაც იყო. Კომისიამ აბსოლუტურად არცერთმა კომისიის წევრმა არ დაუჭირა მხარი აღნიშნულ გადაწყვეტილებას. Კომისიამ ჩათვალა, რომ აღნიშნული თავმჯდომარე არ იმსახურებდა დისციპლინურ პასუხისმგებლობას.